ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი გვყავს ქართული ოცნებიდან თეა წულუკიანი, თავისუფალი დემოკრატები. მოგესალმებით ხალბატონ თეა, დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, რატომ შეგარჩიეთ თქვენ დღეს პასუხისთვის ჩვენს მთავარ კითხვაზე, დაგაკმაყოფილად თუ არა სანდრო გირგულიანთან დაკავშირებით გაცემულმა პასუხმა, რომელიც მოვისმინეთ ვანო მერაბიშვილის მხრიდან, თქვენ მუშაობდით სტრასბურგის ადამიანის უფლებების სასამართლოში და განსაკუთრებულად კარგად იცნობთ ამ საქმეს. მოგესალმებით, მე ორ საკითხს გამოვყოფდი ამ ინტერვიუდან, პირველი სწორედაც რომ სანდრო გირგულიანის საქმეა. ამ საქმეზე პასუხის გაცემისგან კიდევ ერთხელ მორიგჯერ ვანო მერაბიშვილმა შეკითხვას არიდა თავი და პასუხი არ გასცა. ყველა პოლიტიკოსის ცხოვრებაში შეიძლება დადგეს მომენტი, არავინ არის ამისგან დაზღვეული, რომ მისი ოჯახის წევრი, ან უახლოესი მეგობარი, რომელიც ამავე დროს თანამშრომელია, ცუდად მოიქცეს ან ჩაიდინოს დანაშაული. ასეთ შემთხვევებში, ასეთ ტრაგიკულ შემთხვევებში გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი არის მხოლოდ იმ კონკრეტული პოლიტიკოსის რეაგირება, თუ როგორია ეს რეაგირება. იმ ტრაგიკულ მომენტში მინისტრობის დროს მის დროს მოხდა. აი, რას ნიშნავს ეს? ამ დროს მინისტრი, მისი მეუღლე, ყველას გვახსოვს და მეუღლის მეგობრები და ამავე დროს ბატონი მინისტრის უშუალო პრესპიკერი იქნებოდა ეს თუ კუდის ხელმძღვანელი დათა ახალაია და ასე შემდეგ, მელნიკოვი და სხვები გვახსოვს, იყვნენ გარეულნი ამ დანაშაულში. აქედან გამომდინარე, იმ დროს გადამწყვეტი იყო ვანო მერაბიშვილის რეაქცია, რომელიც იყო აგრეთვე დანაშაულებრივი და არაადეკვატური, რადგან მე როგორც თქვენ თავად აღნიშნეთ, თვეების მანძილზე სტრასბურგის სასამართლოში ამ საქმეზე მუშაობდი და შესანიშნავად ვიცი, რომ ვანო მერაბიშვილმა თავად თეთრი ძაფით და პროფესიონალურად ეს არ უნდა დავუკარგოთ, შეკერა გირგულიანის საქმე იანვრიდან მარტამდე ის იძიებდა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, დათა ახალაიას დაავალა ამ საქმის გამოძიება, იმ დათა ახალაიას, რომელიც შარდენბარში იჯდა მაგიდასთან. ხალბატონ თეა, ყველაზე მისაღები პასუხი კითხვაზე გირგულიანის თემაზე ვანო მერაბიშვილისგან რა იქნებოდა თქვენთვის? აი, რას ელოდით საუკეთესო შემთხვევაში? მიუხედავად იმისა, რომ დღეს ეს მატარებელი უკვე იყო ჩავლილი, როგორც გითხარით, მას თავის დროზე შეეძლო გაეკეთებინა ადეკვატური რეაქცია და გადაერჩინა როგორც თავისი საკუთარი ადამიანური პოლიტიკური ღირსება და კარიერაც, მიუხედავად ამისა, მე მისგან დღეს მოველოდი უფრო პოლიტიკურად ვაჟკაცურ რეაქციას, რაც მან ვერ შეძლო. ეს დასანანია, უფრო მეტიც რომ არ თქვა, ტრაგიკულია, მაგრამ ტრაგედია მაინც უფრო ამ საქმეზე სხვაგან არის, როდესაც არ ვიცი რას უზამს დასაქმებას, მაგრამ მან პრაქტიკულად ბეჭებზე დასცა მაშინ ადამიანის ღირსება, სიცოცხლე, როდესაც სანდრო გირგულიანი ნაწამები და ყელში დაჭრილი ტყე დადიოდა, რომ გამოსავალი ეპოვნა და სისხლში დაიხრჩოს პრაქტიკულად, მან თავის უწყებაში გამოსცა დოკუმენტები, რომელიც ამბობდა, რომ სანდრო გირგულიანი ეკალბარდებს ჩამოეცვა და ისე დაიღუპა და პრაქტიკულად დოკუმენტების გაყალბება მოხდა. მაშკაცური განაცხადი რა იქნებოდა თქვენთვის? მას პირველ რიგში უნდა ეთქვა ცხადად, რომ მოხდა იქ დანაშაული, უნდა ეთქვა, რომ დანაშაული ბოლომდე გამოძიებული არ არის, რომ მას უნდა ეთქვა, რომ წაკითხული აქვს სტრასბურგის გადაწყვეტილება ამ საქმესთან დაკავშირებით, სადაც პირდაპირ არის მის შესახებ პერსონალურად ნათქვამი, რომ ის მოიქცა არაპროფესიულად, როდესაც საკუთარი ოჯახის წევრის გარევით ჩადენილ საქმეზე და საკუთარი უშუალო თანამშრომლების და მაღალჩინოსნების მიერ ჩადენილ საქმეზე ის თავად ხელმძღვანელობდა დანაშაულის ერთ-ერთი სავარაუდო მონაწილეს დათა ახალაიას მეშვეობით გამოძიებას და ამის აღნიშვნის შემდეგ შემოეთავაზებინა საქართველოს საზოგადოებისთვის გეგმა, არა 4 წლიანი, არამედ რამდენიმე თვის ჩვენ წინ რაც გვაქვს, თუ როგორ აპირებს ამ საქმის გამოძიებისთვის ხელშეწყობას, ეს იქნებოდა. და ბოლოს თქვენი ნებართვით 2 წამს წაგართ მე სულ. მე მართლა გითხრათ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ვანო მერაბიშვილმა, როდესაც ბრძანა, რომ ის თურმე როგორც სტრუქტურების და სახელმწიფოებრივი სტრუქტურების მფლობელი მინისტრი ეხმარებოდა ბიძინა ივანიშვილს, საყოველთაოდ ცნობილ ქველმოქმედს, რომელმაც თავისივე შრომით დააგროვა ეს ფული, ამ ფულის ქვეყნის სასიკეთოდ ხარჯვაში. მე მინდა იმ დიადი პარტიის წარმომადგენელს, რომელიც ჩემ შემდეგ ჩაერთვება, დაუსვა შეკითხვა. თუ კი მაშინ, როდესაც ვანო მერაბიშვილი რეჟიმის ხერხემალი ეხმარებოდა ბიძინა ივანიშვილს ამ ფულის სწორად და ხალხის სასარგებლოდ ხარჯვაში, ეს ფული მაშინ იყო ავსტრალიური
და დღეს გახდა რუსული, როდესაც ბიძინა ივანიშვილი დღეს ოპოზიციიდან ხარჯავს ამ ფულს. შეიძლება დავსვათ ამ კითხვას თქვენ შემდეგ რესპონდენტ, თუმცა ვიდრე დაგემშვიდობებით, თქვენი აზრიც მაინტერესებს, ელოდით თუ არა, რომ ასეთი ლოიალური იქნებოდა თქვენ ლიდერის შეფასებისას ვანო მერაბიშვილი და პირიქით, პირუკულ, მუშინ კიდევ ერთხელ მოვისმინეთ თქვენ ლიდერის კეთილგანწყობა ვანო მერაბიშვილის მისამართით. პრაქტიკულად ვანო მერაბიშვილი დღეს მე ვერ ვიტყვი რომ პოზიტიური იყო, ის იყო ასე ვთქვათ, ნეგატიური არ ყოფილა, იყო ფრთხილი, როდესაც აფასებდა ივანიშვილს. მან თქვა ჭეშმარიტების მხოლოდ ნაწილი, რის შესახებაც უკვე მოგახსენეთ, მან თქვა რომ ის იყო ქველმოქმედის ასისტენტი პრაქტიკულად, ეხმარებოდა ივანიშვილს, რომ მას რა კი არ ქონდა სახელმწიფო სტრუქტურა, ხელთ ქონდა მხოლოდ სახსრები და სუფთა ფული, მე ამას ხელს უსვამ, როგორ დაეხარჯა ეს ფული ქართული ხალხის სასარგებლოდ, რადგან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქველმოქმედს არ აქვს ხელთ სახელმწიფო, რომ ეს ამ ფულმა თავისი დანიშნულება ადვილად იპოვოს. აქედან გამომდინარე მან ეს თქვა, მაგრამ არ თქვა, არ იყო კიდევ ერთხელ პოლიტიკური ვაჟკაცობა იმისთვის, რომ ეთქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი არა მხოლოდ ქველმოქმედებდა, არამედ აფინანსებდა პოლიციის რეფორმას, აფინანსებდა ჯარისკაცებსა და ჯარს. ეს მან არ თქვა, ვერ თქვა და სწორედ ამას ვუწუნებ მე მას. დიდი მადლობა თეატრულოგიანი თავისუფალი დემოკრატებიდან იყო მაესტროს პირდაპირ ეთერში.